ბიძინა ივანიშვილი deep state-ია? მოდით ახლა აგიხსნით რას გულისხმობ. ეს განცხადება ეკუთვნის ქართულ ოცნებასთან დაახლოებულ ბიზნესმენ ნოშიკო ნამორაძეს, რომელმაც თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილი ქვეყანას სათავეში უდგას და თან მაგრად უდგას. როგორც ვიცით, ქვეყნის პრემიერი ირაკლი კობახიძეა. პრეზიდენტი კი მიხეილ ყაველაშვილი. მეტიც, ივანიშვილს ხომ არც ერთი პოლიტიკური თანამდებობა არ უჭირავს ქვეყნის მთავრობაში. მაგრამ მაინც ქვეყნის სათავეშია? რანაირად? ანუ კობახიძეს, ყაველაშვილს, წულუკიანს, პაპუაშვილს და სხვებს ივანიშვილი მართავს? ანუ მთავრობას მართავს ტიპი, რომელიც წელიწადში ერთხელ ან ორჯერ ჩნდება ხალხში და კამერების წინაშე? და სხვა რა არის deep state-ი? ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი, რომელიც კულუარებიდან ფარულად მართავს მთავრობას. და ესე იგი გამოდის, რომ ივანიშვილი deep state-ია? გითხარით აბა თქვენი მოსაზრებები, მართლა ესე არის თუ არა?